საბერძნეთის სასამართლოს გადაწყვეტილებამ, რომლის მიხედვითაც საქართველოს უარი ეთქვა კუდისყოფილი უფროსის დათა, ახალა ეს ექსტრადირებაზე ორივე მხარეს გააჩინა შეკითხვები. ხელისუფლების წარმომადგენლები კითხულობენ, ხომ არ იყო ეს საბერძნეთის სასამართლოში კორუფციული გარიგება, ნაციონალებს კი საქართველოს მთავრობის წარმომადგენელთა გონებრივ შესაძლებლობებში შეაქვთ ეჭვი. ფაქტია, რომ მთავარმა პროკურატურამ საფრანგეთში და საბერძნეთშიც მარცხი განიცადა. დათა ახალა ეს ექსტრადირებაზე ისინი საბერძნეთიდან ოფიციალურ წერილს ელოდებიან. თუმცა ჩვენ მათი განცხადება არც დავით კეზერაშვილის შემთხვევაში გვინახავს, არადა საფრანგეთიდან ოფიციალური პასუხი კარგახანია პროკურატურაშია. ბერძენი მოსამართლე და ფრანგი მოსამართლე ნახულობს საქმეში პოლიტიკურ მოტივაციას. რატომ ვერ ნახულობთ ქართველი მოსამართლეები პოლიტიკურ მოტივაციას? ვიტუმაჭეს, როცა ყველაფერი უფრო თქვენ თვალწინ ხდება. ეს არის ჩემთვის სრულიად გაუგებარი. რითი განსხვავდება ქართველი მოსამართლე დათა ახალაიას ექსტრადიციაზე უარის შემდეგ ბაჩუ ახალაია საბერძნეთის სასამართლოს გადაწყვეტილებას ასე გამოეხმაურა. ბერძენ და ქართველ მოსამართლეებს შორის განსხვავების ჩვენება კი დღეს დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის მოადგილემს სცადა. სანდრო ბრეგაძის თქმით, საბერძნეთის სასამართლომ გადაწყვეტილება კორუფციული გარიგების შედეგად მიიღო. ფული კი ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გადაიხადა. არის მე პირდაპირ გეტყვით ქართული დიასპორის წარმოადგენლების, საკმაოდ სერიოზული წარმოადგენლების მიერ მოწოდებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ იქ შედგა გარკვეული ტიპის კორუფციული გარიგება. ალბათ რაღაცა იცის და იქნება ხალმეჩი როგორც საერთაშორისო სტრუქტურებში, ეს კიდე თავის მოჭრა იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და ეს არის ყველა სამწუხარო, რომ დღევანდელი მთავრობა საქართველოს არის დაკომპლექტებული უბრალოდ დებილებით. ასე უპასუხა ბრეგაძის განცხადებას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა გივი თარგამაძემ. მისი განცხადება უპასუხოდ არც დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის მოადგილემ დატოვა. იმ ადამიანებს, რომელიც მართლაც დებილიზმის გამო არიან თავის დროზე გარიცხულები უმაღლეს სასწავლებლებიდან, სადაც სწავლობდნენ, არ აქვთ იმისი არანაირი მორალური და ზნეობრივი უფლება, რომ ხელისუფლებაზე რაიმე ისაუბრონ. საბერძნეთის სასამართლოს გადაწყვეტილებას საქართველოში დათა ახალაიას პოლიტიკური დევნის დადასტურებად მიიჩნევს ადვოკატი ირაკლი ზაქარიაშვილი. მე გარწმუნებთ, რომ ეს ასია და ასეთივე პოზიცია დააფიქსირა სხვათა შორის საბერძნეთის რესპუბლიკის პროკურატურის წარმომადგენელებმაც. პროკურატურის წარმომადგენელებმა. დიახ, ასევე სასამართლოს მოტივაციაც ეფუძნებოდა ამ გარემოებას. არ გამოურიცხავ, რომ ძალიან ბევრი დაინტერესებული მხარეა, არ გამოურიცხავ, რომ კორუფციის ელემენტებიც არის ამ გადაწყვეტილების ერთ-ერთი საფუძველი. ამას გარდა ლია მუხაშავრია არც იმას გამორიცხავს, რომ პროკურატურის მოთხოვნა დათა ახალაიას ექსტრადიციასთან დაკავშირებით საფუძვლიანად დასაბუდებული არ იყო. 100 წლის მანძილზე ყველა ის პროცესუალური დარღვევები და ყველა ის პოლიტიკური შეფასებები, რომლებიც კეთდებოდა ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსანთა დაკავების თუ მათ მიმართ ბრალდების საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ხელს არ უწყობდა იმ მდგომარეობას, რომ დღეს გაქცეული პირები საქართველოსთვის გადმოეცათ. კუდის ყოფილ ხელმძღვანელს ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის რამდენიმე მუხლით აქვს საყენებული. სანდრო გირგვლიანისა და ნათლუღის სპეცოპერაციის ეპიზოდებიდან დათა ახალაიას ბრალდების საქმეები ცალკეა გამოყოფილი და მათი სასამართლო განხილვა ჯერ არ დაწყებულა. გარდაცვლილთა ოჯახის წევრები საბერძნეთის სასამართლოს კორუმპირებულს უწოდებენ და მართმსაჯულების აღსრულებას ითხოვენ. თუ ეს რამის ამფეთქებელი იყო, თუ ეს რამის გადაგებიანი იყო მართლა და დამღუპა მსოფლიოსი, გაფრთხილება ხომ შეიძლება სამი ახალგაზრდა თითომეტროში ეყარნენ? ისფილი ხომ არსებობს? დადონ ისფილი და ნახონ, რომ იმ ფილში ვინ მონაწილეობდა, ვინ მოქმედებდა. მე ყველა სახელი არ ვიცი, ყველა სათითაოდ არის იქა. ჩემ პოზიცია ისეთია, რომ გადაიხადეს ფული დათა ახალაიას მხარემ და გამოუშვეს იმითო, დარწმუნებული ვარ მაგაში. თანაც 100%-ით, იმიტომ რომ ნუ აი ესეთი ფაქტებია დაძებული და ხა როგორ შეიძლება რომ გამართლდეს და ვიღაცა დევნიდეს? ეს ხო სისულელეა, სრული აბსურდია. ბაჩუ ახალაიას მეუღლემ ანი ნადარეიშვილმა გუშინ სოციალურ ქსელ ფეისბუქის საშუალებით გავრცელა განცხადება, რომლის მიხედვითაც საბერძნეთის სასამართლომ დათა ახალაიას ექსტრადიციაზე უარის შემდეგ მას გირაო 100,000 ევროც უკან დაუბრუნა. გავიგეთ ქართულმა სახელმწიფო მხარემ, ესე ვთქვათ, გაასაჩივრა მაღალ ინსტანციაში ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ არანაირი პერსპექტივა მათ დათა საქმეში ჩამოყვანის არ აქვს.
თავარ პროკურატურაში კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ. ამბობენ, რომ საბერძნეთის სასამართლოსგან ექსტრადიციაზე უარის დამადასტურებელი ოფიციალური დოკუმენტი არ მიუღიათ. საგამოძიებო უწყებამ საბერძნეს და ახალაიას ექსტრადიციის მოთხოვნით 2 ივლისს მიმართა. ახალაია, რომელიც ინტერპოლის წითელი ცირკულარით იძებნებოდა ათენიდან 210 კილომეტრში ქალაქ პატრაში რამდენიმე თვის წინ ყალბის სამგზავრო დოკუმენტების გამო დააკავეს. საბერძნეთის სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილების შემდეგ კი დათა ახალაიამ საბერძნეს პოლიტიკური თავშესაფარის მოთხოვნით მიმართა.